იანვარს დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. უმეტეს რაიონში იწვიმებს, მთაში მოთოვს, იქროლებს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამის სიჩქარით. დაბლობში ტემპერატურა იქნება 7-12 გრადუსი, მთაში 0-5 გრადუსი, ხოლო მაღალ მთაში 2 გრადუსი ყინვა, 3 გრადუსი სითბო. აღმოსავლეთ საქართველოშიც დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ზოგიერთ რაიონში იქნება ნალექი მთაში თოვლის სახით. იქროლებს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, დროგამოშვებით გაძლიერდება ქარი 17-22 მეტრ წამამდე. ბარში ტემპერატურა იქნება 5-10 გრადუსი, მთაში 1-6 გრადუსი, ხოლო მაღალ მთაში 2 გრადუსი ყინვა, 3 გრადუსი სითბო. თბილისშიც დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლებელია მცირე წვიმა, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, დროგამოშვებით 17-22 მეტრ წამამდე გაძლიერდება ქარი, ხოლო ჰაერის ტემპერატურა 9 გრადუსამდე აიწევს.